ჩემთვის უცნობია რატომ შევიცვალე. ეს ალბათ დათოს უნდა კითხოთ. დათოს უნდოდა ეს ადგილი და ალბათ მოხვდა იმ ადგილზე, სადაც გული თუნდოდა. რაღაცები შენთვის არის უცხო. ხო ხვდებით? სადღაც ერთი კვირის შემდეგ რო იგებ რაღაცას, აქ სადღაც უკვე უნდობლობა თუნდაც თუ რაღაც, არ ვიცი რა. მე დავტოვე ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ მაინც ოპოზიცია ვარ, იმიტომ რომ მინდა რომ ჩემი ქვეყანა კარგად იყოს, არ მძულს არც კოცი და არც ნაცი, ნამდვილად. და გავაგრძელებ ცალკე ეს ჩემი ქალაქისთვის ნამდვილად ყველაფერს სასიკეთოს და კიდევ ამბობ, ჩები ჩემი ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მხარდამჭერი. კი და დღეს მივხვდი იმან რა გადაიტანა. აი რაც მე გადავიტანე, ის მანამდე გადაიტანა. უბრალოდ ხო, მე რაღაცები სხვანაირად მეტკინა. არასოდეს არ მიმართავ დათო ახალკაც. ორი სიტყვით ვიტყვი, დათო ყოვლის შემძლეა, მას ყველაფერი შეუძლია და მე ეს არ შემიძლია. ჩემთვის ძვირფასი ხალხია ბევრია.